ორწლიანი სასამართლო დავის და მარეგულირებლებთან ვაჭრობის დასრულების შემდეგ ვიდეო თამაშების ინდუსტრიის ისტორიაში ყველაზე მასშტაბური და მნიშვნელოვანი გარიგება წარმატებით დასრულდა. ამერიკულმა ტექნოლოგიურმა გიგანტმა Microsoft-მა კომპანია Activision Blizzard-ის $69 მილიარდ შეიძინა. ამ კოლოსალური თანხის სანაცვლოდ Microsoft-მა წდომა მოიპოვა Activision Blizzard-ის პორტფელთან, რომელიც ისეთ პოპულარულ თამაშებს მოიცავს, როგორიცაა Call of Duty, World of Warcraft, Diablo, Overwatch, StarCraft და Candy Crush. უახლოეს მომავალში Activision Blizzard-ის თამაშების უდიდესი ნაწილი Microsoft-ის მიერ გამოშვებულ Xbox პლატფორმაზე გამოჩნდება, რაც სავარაუდოდ ამ კონსოლის მიმართ მოთხოვნის ზრდას გამოიწვევს. ზოგადად გეიმინგ ინდუსტრია Microsoft-ისთვის პრიორიტეტულ მიმართულებას წარმოადგენს, რადგან წლების განმავლობაში Windows-ის მთავარ უპირატესობას სხვა სისტემებთან შედარებით ვიდეო თამაშების მრავალფეროვნება წარმოადგენდა. ახლა უკვე Microsoft-ს დომინაციის მოპოვება მობილური გეიმინგის და cloud streaming-ის მიმართულებითაც სურს. Activision-ის შესყიდვა Microsoft-ს შემოსავლების გაზრდაში დაეხმარება. ანალიტიკოსების პროგნოზით, ამ გარიგების შედეგად ვიდეო თამაშების ინდუსტრიიდან მიღებული წლიური შემოსავალი $24 მილიარდ მიაღწევს და ის წლიდან წლამდე მდგრადად გაიზრდება. გარდა ამისა, უნდა აღინიშნოს ისიც, რომ Activision Blizzard-ს აქტიური თამაშების გარდა თითქმის 50 წლიანი კოლექცია და ინტელექტუალური საკუთრების ფართო ჩამონათვალიც აქვს, რაც მივიწყებული თამაშების სერიების გაცოცხლების საშუალებას იძლევა. ერთი შემთხვევით შეიძლება ითქვას, რომ ამ გარიგებით Microsoft-მა ყველაფერი მიიღო, რაც მას რეალურად სურდა, თუმცა ეს ასე ნამდვილად არ არის. ევროკავშირის, ბრიტანეთისა და ამერიკის მარეგულირებელმა ორგანოებმა Microsoft-ს რამდენიმე ექსკლუზიური უფლების დათმობა აიძულეს. მათ შორის ის, რომ მომდენო 10 წლის განმავლობაში Sony და Nintendo გარანტირებულად მიიღებენ წდომას Activision-ის თამაშებთან. Cloud სერვისებთან მიმართებით ინტელექტუალური საკუთრების უფლებით კი მომდენო 15 წლის განმავლობაში კომპანია Ubisoft-ი ისარგებლებს. ამ კომპრომისის მიუხედავად, გრძელვადიან პერსპექტივაში თამამად შეიძლება ითქვას, რომ Microsoft-მა სტრატეგიული გამარჯვება მოიპოვა და ამ გარიგების პოზიტიურ შედეგებს მომდენო წლების განმავლობაში კომპანია უფრო მკაფიოდ დაინახავს.